Barom ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. ჩვენ ძირითადად გვიწევს წინასაარჩევნო კამპანიაზე საუბარი გვიწევდა კორონავირუსი ამ სტუდიაში, მაგრამ ძნელად წარმომედგინა თუნდაც მე როგორც ამ ქვეყნის მოქალაქეს რომ მოგვიწევდა დავით გარეჯის საკითხზე საუბარი და დაუშვებდით თუნდაც იმას რომ გამქრალ რუკებზე იქნებოდა საქმე. და ამ მიმართულებით დაიწყებოდა გამოძიება. თქვენი ოპონენტები დღეს აქტიურობენ და არა მარტო დღეს, წინა დღეებშიც ჩვენ ნახეთ თავდასხმის როგორი თავდასხმის ობიექტად აქციეს საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი, მაგრამ გარკვეული დროის განმავლობაში მაინც ინარჩუნებდა დიპლომატიურ სიმშვიდეს მინისტრი და ცდილობდა რომ დავით გარეჯის თემის პოლიტიზება არ მოხდარიყო, მაგრამ ფაქტია რომ ფრონტი გახსნეს თუ როგორც ქვია ამას და დღეს ჩვენ ვისვენთ თელ რიგ ბრალდებს. ამას დეტალურად მივყვეთ, მაგრამ მანამდე მაინც საინტერესოა როგორ უყურებთ თვითონ ამ პროცესს. კომისიის წევრები, რომლებსაც ჰქონდათ ეს რუკები გადამალული და დოკუმენტები. შესაძლებელი იყო თუნდაც რამდენიმე პროცენტით მაინც ამის დაშვებას გავაკეთებთ, რომ მაშინდელ ხელისუფლებასთან არ იყო შეთანხმებული და მათი გვერდით თავლით გადამალეს, თუ ეს ასე იყო და ეს დოკუმენტები გააქრეს. მოგესალმებით, მივესალმებით ტელემაყურებლებს, დიდი მადლობა მოწვევისთვის. ზოგადად ჩვენ აღარაფერი გვიგვირს წინა ხელისუფლებისგან, ისეთი რამ აქვთ, უამრავი რამ მათ ჩადენილი, რომ ეს შეიძლება განგვახილა როგორც მორიგი ანტისახელმწიფოებრივი აქტი, თუმცა თავისი მნიშვნელობით ეს არის მაინც გამორჩეულად მძიმე მოვლენა, გამომდინარე იქიდან, რომ აქ ეხება ქართული მიწის სავარაუდო გასხვისებას, ჩვენ უნდა დავიცვათ რა თქმა უნდა უდანაშაულობის პრეზუმპცია და გარდა ამისა აქ საქმე ეხება ისეთ რამის, რაც არის ჩვენი ეროვნული იდენტობის შემადგენელი ნაწილი. დავით გარეჯზეა საუბარი. შეგახსენებთ, რომ ეროვნული მოძრაობა თავიდან სწორედ დავით გარეჯის თემის გარშემო აგორდა საქართველოში. აქედან გამომდინარე განსაკუთრებით გრძნობიარე დამოკიდებულება აქვთ ბუნებრივია ჩვენს მოქალაქეებს ამ საკითხის მიმართ და მით უფრო მძაფრად აღვიქვათ ბუნებრივია ჩვენ იმ მონაცემებს, იმ ფაქტობრივ გარემოებებს, რომლებზეც საუბრობდა დღეს პროკურატურა. რაც შეეხება იმას, თუ ვისი ბრალეულობა შეიძლება გამოიკვეთოს, რა თქმა უნდა, ამ ეტაპზე მხოლოდ ეჭვებით შეიძლება საუბარი, ასე ვთქვათ, ჩართულობის დონეებზე, თუმცა ალბათ ზოგადად შეიძლება ითქვას ის, რომ როდესაც ასეთ მძიმე ფაქტთან გვაქვს ჩვენ საქმე და როდესაც ასეთი მგრძნობიარეა თავისთავად საკითხი, იქ ძალიან საეჭვოა, რომ ასეთი თემები წყდებოდეს დაბალ დონეზე, სამინისტროების თანამშრომლების დონეზე. თუმცა, რა თქმა უნდა, ამასთან დაკავშირებით ჩვენ უნდა დავალოდოთ საბოლოო ჯამში ოფიციალურ პოზიციას, სამართალდამცავი უწყებების ოფიციალურ პოზიციას და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ძალიან მალე მოიფინოს ყველაფერს ნათელი და ყველა გარემოება გაცხადდეს, რომელიც დაკავშირებულია ამ საქმესთან. უფრო მეტად დავავიწროვოთ მაშინ წრე, რადგან ამ მიმართულებით წავიდა საუბარი, როცა პირველი განცხადება გააკეთა პროკურატურამ და თქვა, რომ ძიება დაიწყო თავდაცვის სამინისტროდან მიღებული მასალების საფუძველზე. მაშინვე გამოვიდა მიხეილ სააკაშვილი და თქვა, რომ მის წინააღმდეგ რაღაც პროვოკაცია იგეგმებოდა და ახსენა 70-80 მილიონი ეს ერთგვარი რაღაც აღიარებასავით ჟღერდა მისი მხრიდან. როგორ ფიქრობთ, რამდენად შეიძლება სწორედ ამ მიმართულებით წარიმართოს გამოძიება და რამდენად იყო შესაძლებელი მისი ჩართულობის გარეშე მომხდარიყო თუნდაც ასეთი რამეზეს დღეს გავიგეთ? კი, ან მაშინდელი ხელისუფლების ლიდერების რეაქცია ამ თემასთან დაკავშირებით ბუნებრივია ერთიურად ამძაფრებს, ეჭვებს ამ ლიდერების ჩართულობის თაობაზე ამ საქმეში. ბუნებრივია ამ საკითხის პოლიტიზება არ იყო ზოგადად რა თქმა უნდა მიზანშეწონილი და თქვენ ხედავდით რომ ჩვენ მაქსიმალურად ვიკავებდით თავს ამ საკითხის პოლიტიზებისგან. არც ერთი ჩვენი წარმომადგენელი არ აკეთებდა რაღაც პოლიტიკურ განცხადებებს ამ თემასთან დაკავშირებით. ჩვენი მოწოდება იყო რომ დავლოდებოდით აუცილებლად სამართალდამცავი ორგანოების მიერ გაცხადებულ ინფორმაციას ამ საქმესთან დაკავშირებით. გამომდინარე ამ საქმის გრძნობიარე ბუნებიდან, განსაკუთრებულად გრძნობიარე ბუნებიდან, თუმცა პოლიტიზება ამ საკითხის მოხდა სწორედ მათი მხრიდან. თქვენ გაიხსენეთ პირველი განცხადება მიხეილ სააკაშვილის, რომლის ასე ვთქვათ მიერ გაჟღერებული ასე ვთქვათ განცხადება ნამდვილად ჟღერდა როგორც ერთგვარი აღიარება გარკვეული დანაშაულის და პირდაპირ გადავიდა ციფრების დასახელებაზე და ამან კიდევ უფრო მეტად გაამძაფრა ბუნებრივია ეჭვები. დღევანდელი რეაქციაც არის ბუნებრივია დამატებითი ეჭვების წარმოშობის საფუძველი. გაუგებარია, რატო შეიძლება აწყობდეს ოპოზიციას ამ ნაციონალურ მოძრაობის ასე ვთქვათ
წარმომადგენლებს თავისი განშტოებებით, რატომ შეიძლება მათ აწყობდეთ ამ საკითხის ესოდენ პოლიტიზება, თუ მათ პოლიტიკური ინტერესი არ აქვს, პირდაპირ პოლიტიკური ინტერესი არ აქვს მათ ამ საქმის მიმართ და თუ მათ არ აინტერესებს ამ საქმის სხვადასხვა ფორმით მიჩქოლმა. თუმცა ეს ვერ მოხერხდება, გამომდინარე ერთი რომ საკითხი კიდევ ერთხელ გაიმეორებ არის ძალიან გრძნობიარე და მეორე ბუნებრივია სამართალდამცავი ორგანოები უნდა დადგნენ, რა თქმა უნდა, მოწოდების სიმაღლეზე და მათ ნათელი უნდა მოფინონ ყველა გარემოებას. აქ საქმე ეხება, რა თქმა უნდა, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვან საკითხს, ეს არის ქართული მიწის საკითხი და ეს არის ჩვენი ეროვნული იდენტობის შემადგენელი ნაწილის საკითხი. აქედან გამომდინარე, ბუნებრივია ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ყველა გარემოებასთან დაკავშირებით სრული ინფორმაციის მიღება. ბატონო ირაკლი, დღეს საგამოძიებო უწყებას მოტივთან დაკავშირებით განცხადება არ გაუკეთებია, შესავალ სიტყვაშიც ვთქვით, რომ სავარაუდოდ პროცესზე იტყვის რა იყო მოტივი დანაშაულის ჩადენის. თქვენ როგორ ფიქრობთ, რა შეიძლება ყოფილიყო, ახლა შორენომაც ახსენა, რომ ფული ამ საქმეში პირველად მიხეილ სააკაშვილმა ახსენა. შეიძლება რეალურად იყოს ფული მოტივი? ფული ნიშნავს ანგარებას, რა თქმა უნდა, ანგარებაც შეიძლება იყოს ერთ-ერთი მოტივი, ეს შეიძლება იყოს ერთ-ერთი მთავარი მოტივიც, თუმცა ამასთან დაკავშირებით ჩვენ მხრიდან არასორი იქნება ალბათ საუბარი, ამაზე უნდა ისაუბრონ, რა თქმა უნდა, სამართალდამცავმა ორგანოებმა, რა იდგა ამის უკან, რა მოძრავებდა ამ სავარაუდო დანაშაულის ჩამდეს, ამასთან დაკავშირებით ბუნებრივია უნდა მოგვეწოდოს ჩვენ ინფორმაცია შესაბამისმა სამართალდამცავმა ორგანომ. ამის გარდა თქვენ მე შეგახსენებთ, ბევრი სხვა ფაქტიც იყო, მათ შორის მიწებთან დაკავშირებული, ყველაფერს რო თავი დავანებოთ, მათ აღადგინეს ყოფილი სამხრეთ ოსეთის ავტონომიური ოლქის საზღვრები. ოფიციალური სტატუსი მიანიჭეს ამ საზღვრებს, რაც მოგვიანებით ძალიან კარგად გამოიყენა რუსეთის ფედერაციამ საკუთარი განზრახვის სისრულეში მოსაყვანად და დღემდე იყენებს, როდესაც საუბარია მაგალითად იგივე ბორდერიზაციაზე. ბორდერიზაციაც არის სწორედ ამ დანაშაულებრივი ნაბიჯების შედეგი. თქვენ გახსოვთ, რომ გამსახურდიას ხელისუფლებამ გაუქმა სამხრეთ ოსეთის ავტონომიური ოლქის შესაბამისად გაუქმდა საზღვრები და იურიდიული სტატუსი ჩამოერთვა მთლიანად ამ საზღვრებს და ეს სტატუსი მათ დაუბრუნეს წინა ხელისუფლებამ დაუბრუნა სწორედ ამ საზღვრებს მიენიჭა ოფიციალური სტატუსი. სამხრეთ ოსეთის ოლქის, ყოფილი სამხრეთ ოსეთის ავტონომიური ოლქის საზღვრებს მიენიჭეს მათ ოფიციალური სტატუსი, რაც რუსებმა გამოიყენეს უშუალოდ 2008 წელს, მათ შორის სარკოზისთან, როცა წარიმართებოდა სარკოზის ჩართულობით მოლაპარაკებები და ბორდერიზაციის ერთ-ერთი საფუძველიც არის სწორედ ეს დანაშაულებრივი აქტი. იქაც ვერ გეტყვით, მე შეიძლება ანგარება იყო მოტივი, შეიძლება სხვა რაიმე დანაშაულებრივი განზრახვა ამოძრავებდათ მათ, შეიძლება სხვადასხვა იყო მოტივი სხვადასხვა ხელისუფლების სხვადასხვა წარმომადგენლებს შორის, მაგრამ მთავარი არის, რომ დანაშაულები, ასეთი ტიპის დანაშაულები ჩადენილი იქნა არაერთი. და ეს არის გავსი ტიპის ჩადენილი დანაშაულები, თუმცა თავისი მნიშვნელობით ეს დანაშაული მაინც კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ გამორჩეულია, იმიტომ რომ აქ განსაკუთრებით გრძნობიარე თემას ეხება ეს საქმე. ბატონო ირაკლი, ჩვენ ამ საკითხთან დაკავშირებით დღეს განმავლობაში მოვისმინეთ არაერთგვაროვანი შეფასებები პოლიტიკურ სპექტრში. თქვენ როგორ ფიქრობთ, წინასაარჩევნოდ ეს პოლიტიკურ სპექტრში ოპოზიციაში გააჩენს თუ არა დაპირისპირების ახალ ტალღას, ასე ვთქვათ, მით უმეტეს თუ კი მართლაც გამოიკვეთება ყოფილი ხელისუფლების მაღალჩინოსნების ბრალეულობის საკითხი? თუ ვინმესთვის რამეს ნიშნავს ჩვენი სახელმწიფოებრიობა, ჩვენი სუვერენიტეტი, თუ ვინმესთვის რამეს ნიშნავს ის, რომ საზღვრები არის სახელმწიფოს სიმბოლო, ყველაფერს რო თავი დავანებოთ, ბუნებრივია ყველა ასეთ ადამიანს უნდა ქონდეს ძალიან მძაფრი დამოკიდებულება ასეთი ტიპის დანაშაულის მიმართ. ნახოთ, ვინ გამოავლენ სათანადო პასუხისმგებლობას და ვინ ვერ გამოავლენ სათანადო პასუხისმგებლობას, ასევე იმასაც ვნახავთ, თუ ვინ იყო თანამონაწილე ამ დანაშაულის და ვინ არ იყო თანამონაწილე ამ დანაშაულის. ეს ასე ვთქვათ აქტი და ეს ასე ვთქვათ საქმე, რომელზეც საუბრობდა დღეს პროკურატურა, ძალიან ბევრისთვის აღმოჩნდება ლუსტრაციის საფუძველი. დავალოდოთ, ვინ როგორ მოახდენ საკუთარი თავის ლუსტრაციას და ვინ როგორ არ მოახდენ საკუთარი თავის ლუსტრაციას. პირადად თქვენ როგორც მართველი პარტიის აღმასრულებელ მდივანს, ალბათ გაქვთ უფრო მეტი ინფორმაცია, ხა ნაწილზე შეგვიძლია ჩვენ ვისაუბროთ ან არ ვისაუბროთ, მაგრამ პროკურატურამ გამოძიება ამ თემაზე დაიწყო 17 აგვისტოს, როგორც ჩვენთვისაც ცნობილი. თქვენი ოპონენტები, ამ შემთხვევაში ნაციონალური მოძრაობა და მისი განაყოფი პარტიის წევრები, ამბობენ, რომ ეს არის ბოდვა, შეთითქმული
პირველი წინასაარჩევნოდ, ხო? მაგალითად, დღეს გიგუგულავა ამბობდა, რომ შოთაც როგორ იძლევა ჩვენებას მაგისტრი მოსამართლის წინაშე, ამასაც კი ვხედავთ, ცოტა ხანში როგორ აიძულებდნენ მას, რომ ეს საქმე შეეკერა და შეეთითხა. აი, ასე უყურებენ, ისევ პოლიტიზება ხდება, ისევ პოლიტიკური თავდასხმის სამიზნე ხდება, ის საქმე, რომელზეც ახლა თქვენ საუბრობდით, ჩვენი ქვეყნის ისტორია და თითოეული ამ ქვეყნის თითოეული მოქალაქისთვის ეს არის ძალიან სენსიტიური და მძიმე ამბავი, თუნდაც მოსასმენად. ჩვენ შეგნებულად არ ვიხედებოდით ამ საკითხის სიღრმეში გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ არ გვინდოდა ამ თემის პოლიტიზება, თუმცა დღეს რა თქმა უნდა ყველა მოვისმენთ ინფორმაცია პროკურატურისგან, ანუ საკმაოდ დეტალურად იყო აღწერილი, ასე ვთქვათ, გარემოებები, რომელიც დაკავშირებულია ამ საქმესთან და ეს გარემოებები თავისთავად ბუნებრივია ბადებს ძალიან მძიმე განცდას იმისა, რომ საქმე გვაქვს ჩვენ ძალიან მძიმე დანაშაულთან. მარტივად გამოიყენეს არა ის რუკა, რომელიც შედიოდა ჩვენი ქვეყნის ინტერესებში და რომელთან დაკავშირებითაც თავის დროზე იყო შეთანხმება მიღწეული პრეზიდენტებს შორის, მათ ჩაანაცვლეს ეს რუკა სხვა არალეგიტიმური რუკით, ამით მოხდა საზღვრის განსხვავებულად გავლება, ისე გავლება, როგორც ეს არ შედიოდა ჩვენი ქვეყნის ინტერესებში. ეს გარემოებები არის ბუნებრივია დღესავით ნათელი, დანარჩენი გარემოებები საჭიროებს, რა თქმა უნდა, სრულად ნათელის მოფენას, მათ შორის პერსონალურ დონეზე, ვის რა როლი მიუძღვის ამ ისინი ამბობენ, რომ ეს წინასაარჩევნოდ სწორედ მმართველი გუნდის სასარგებლოდ იმუშავებს და ცდილობენ პოლიტიზებას ამ თემით და გვესხმიან თავს. ან ჩვენს წინააღმდეგ იყენებენ. დანაშაული თუ აქვს ჩადენილი და თან ასეთი მძიმე ეს ხო საერთოდ არ არის არგუმენტი, ეს ხო ღიმილის მონგრელი რამაა, ხო, რა შუაში აქ არჩევნები, როდესაც საუბარია მიწის გასხვისებაზე, თუ ეს დანაშაული მტკიცდება, ხო და როგორც უკვე თქვით, ყველანაირი ნიშანი იქნა ამ კუთხით წარმოდგენილი, თუ ეს დანაშაული მტკიცდება, რა არჩევნებზია საერთოდ საუბარი, ხო? არჩევნები აქ საერთოდ არაფერ შუაშია. იგივე სხვა დანაშაულებიც რო ავიღოთ, ხო, რაც გავიხსენეთ, იგივე რაც აქვს ჩადენილი აგვისტოს ომთან მიმართებით დანაშაული, რა დანაშაულიც აქვს მათ ჩადენილი იგივე საზღვრების შემოხაზვასთან დაკავშირებით, ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის ავტონომიური ოლქის. თქვენ გახსოვთ დე-ფაქტო საპრეზიდენტო არჩევნები რო ჩაატარეს ალტერნატიული და ამ შემდეგ. აქ განზრახვასაც და мотиваციასაც კი არ აქვს, და мотивსაც არ აქვს არავითარი მნიშვნელობა. ფაქტია, რომ არაერთი ასეთი უმძიმესი დანაშაული იქნა ჩადენილი, რამაც ქვეყანას დააკარგვინა თავისი ტერიტორიები, თავისი მიწები. და ეს დანაშაულები мотивს უკვე აღარ აქვს მნიშვნელობა. დანაშაულები არის იმდენად მძიმე, რომ мотиვი აქ უკვე აბსოლუტურად მეორეხარისხოვანია. არაერთ გზისი დანაშაულების გამო ქვეყანა კარგავდა თავის ტერიტორიებს და ეს არის აბსოლუტურად დანაშაულებრივი პოლიტიკური ძალა და ბუნებრივია მათ ეს დანაშაულები უნდა შევახსენოთ ნებისმიერ დროს. იქნება ეს საარჩევნო წელი თუ არ იქნება ეს საარჩევნო წელი და შეგახსენებთ, რომ თითქმის ყველა წელი საქართველოში იყო საარჩევნო, პრაქტიკულად 2012 წლის შემდეგ 2 არასაარჩევნო წელი გამოვიარეთ. მხოლოდ შეხსენება საკმარისია ბატონო. რა თქმა უნდა, არა, სწორედ ამიტომ საუბრობთ ჩვენ იმაზე, რომ პროკურატურის მხრიდან ყველა გარემოებას უნდა მოეფინოს ნათელი, მათ შორის ფაქტობრივ გარემოებებს და მათ შორის პერსონალურ მხარეს. ამ საკითხის და აუცილებლად, როდესაც საუბარია ასეთ მძიმე დანაშაულზე, საქმე უნდა იყოს გამოძიება, უნდა იყოს ბოლომდე მიყვანილი და რას თავარია, სამართალი უნდა აღდგეს და უნდა აღსრულდეს სამართალი იმ პირთა მიმართ, რომლებსაც ასეთი მძიმე დანაშაული აქვს ჩადენილი. ბატონო ირაკლი, დღეს ხელისუფლების წარმომადგენლებისგან, საგარეო საქმეთა მინისტრისგან მოვისმინეთ განცხადებები, რომ ეს საკითხი უარყოფით გავლენას არ მოახდენს საქართველოს-აზერბაიჯანის ურთიერთობებზე, თუმცა დაემთხვა ეს ყველაფერი ყარაბაღში მიმდინარე მოვლენებს. რა გავლენა შეიძლება იქონიოს ორი ქვეყნის ურთიერთობებზე ამ საკითხში? ერთი პირველ რიგში უნდა ითქვას ის, რომ აზერბაიჯანულ მხარეს ინფორმაცია მიიწოდა უფრო ადრე, ვიდრე დაიწყებოდა ყარაბაღის კონფლიქტი და ჩვენ ბუნებრივია არავითარი ინფორმაცია არ ქონდა ამ კონფლიქტის დაწყებასთან დაკავშირებით, შესაბამისად დაკავშირებული არ არის ეს ამ საკითხის ინიცირება ყარაბაღის ასე ვთქვათ კონფლიქტთან, ეს არის ერთი თემა და რაც შეეხება გავლენას. ბუნებრივია, როდესაც საუბარია საზღვრის დემარკაცია, დელიმიტაციაზე, აქ არის ორი მხარე, ორი სახელმწიფო, ორივეს აქვს თავისი სახელმწიფოებრივი ინტერესები. აქ შეუძლებელია ერთმა მხარემ მეორე რამეში დაადანაშაულოს. ამაში არ არის საუბარი. ერთადერთი რა დანაშაულიც აქ შეიძლება გამოიკვეთოს, ეს არის დანაშაული, რომლებიც აქვს ჩადენილი საქართველოს მოქალაქეებს საკუთარი სახელმწიფოს წინააღმდეგ. შესაბამისად, აქედან გამომდინარე ცალსახაა ის, რომ
ქართულ-აზერბაიჯანულ ურთიერთობებზე ბუნებრივია საკითხი, ვერავით უარყოფით გავლენას და ვერავით არ გავლენას ზოგადად ვერ იქონიებს. პარლამენტის თავმჯდომარემ აღნიშნა დღეს, რომ შევეცდებით ახალ აღმოჩენილი გარემოებებით გავაგრძელოთ მოლაპარაკებები, რაც მიმდინარეობს მოლაპარაკებები ორ ქვეყანას შორისო. რა ახალ სასტარტო სიტუაციას აძლევს ეს დოკუმენტები საქართველოს და რა გავლენა შეიძლება მოახდინოს დემარკაციის პროცესზე? ბუნებრივია, ჩვენ უნდა გადავხედოთ ყველა გარემოებას აზერბაიჯანულ მხარესთან ერთად, რომელიც დაკავშირებულია ზოგადად დემარკაცია დელიმიტაციასთან და ამის საფუძველზე უნდა გაგრძელდეს, რა თქმა უნდა, მოლაპარაკებები. რა თქმა უნდა, შეიძლება გარკვეული კორექტივები შევიდეს ამ ყველაფერში ერთობლივი შეთანხმებით და ამასთან დაკავშირებით უნდა გაგრძელდეს ბუნებრივია კონსულტაციები აზერბაიჯანულ მხარესთან. აზერბაიჯანი არის ჩვენი ისტორიული მეგობარი ქვეყანა და არის ჩვენი სტრატეგიული პარტნიორი ქვეყანა. და აქედან გამომდინარე, ჩვენ არ გაგვიჭირდება ბუნებრივია მოლაპარაკებების გაგრძელება და საბოლოო ჯამში იმედი გვაქვს, რომ შეთანხმებები იქნება მიღწეული ყველა მონაკვეთთან დაკავშირებით, რომელიც ჩვენ გვაკავშირებს აზერბაიჯანთან. ბატონო ირაკლი, ტერიტორიების მიზან-მიმართულად დაკარგვის მცდელობა. თქვენც არაერთხელ თქვით და ჩვენც ხაზი გავუსვით, რომ უმძიმეს დანაშაულზე არის ძიება დაწყებული. მე მაინტერესებს პროკურატურამ დღეს არ გამორიცხა, რომ გაიზარდოს ბრალდებულთა წრე, მათ შორის ითქვა ისიც, რომ დაკითხულები არიან ყოფილი მაღალჩინოსნები. თუ დადასტურდება, რომ იკვეთება ნაციონალური მოძრაობის კვალი, ან მათთან დაკავშირებული კონკრეტული პოლიტიკოსების მე გულისხმობ ყოფილ მაღალჩინოსნებს. რა ტიპის პასუხისმგებლობა შეიძლება დადგეს მათ წინააღმდეგ, როგორც სამართლებრივი, ასევე პოლიტიკური? მე კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ პრაქტიკულად გამორიცხულია ასეთი ტიპის დანაშაული იყო შადენილი დაბალ დონეზე და შესაბამისად საჭიროა, რა თქმა უნდა, გამოძიების გაგრძელება იმისათვის, რომ დადგინდეს ყველა ბრალეული მხარე ამ საქმესთან დაკავშირებით. თუ ეს ბრალეულობა დამტკიცდება სამართლებრივად უტყუარი მტკიცებულებებით, ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, დადგეს ერთი სამართლებრივი პასუხისმგებლობა და სამართლებრივი პასუხისმგებლობა განისაზღვრება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსით და მეორე არანაკლებ მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, პოლიტიკური პასუხისმგებლობა. ქართულმა ხალხმა ამ პოლიტიკურ ძალას თავისი პოლიტიკური პასუხისმგებლობა დააგესრა 2012 წელს და 2012 წლის შემდეგ 6-ჯერ, 6 სხვადასხვა არჩევნები წააგო ამ პოლიტიკურმა ძალამ და ეს არის, რა თქმა უნდა, ხალხის მხრიდან ახსულებული, ასე ვთქვათ, პოლიტიკური განაჩენი ამ პოლიტიკური ძალის მხრიდან და კიდევ უფრო მძაფრად უნდა ახსულდეს ეს განაჩენი იმ შემთხვევაში, თუ უტყუარი მტკიცებულებებით საბოლოო ჯამში დადასტურდება ამ პოლიტიკური ძალის ლიდერების მონაწილეობა ასეთ მძიმე დანაშაულში. ანუ ერთია სამართლებრივი პასუხისმგებლობა და არანაკლებ მნიშვნელოვანია და შეიძლება კიდევ უფრო მნიშვნელოვანიც არის ბუნებრივია პოლიტიკური პასუხისმგებლობა. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, არის უამრავი დანაშაული, რომელიც აქვს ჩადენილი ამ პოლიტიკურ ძალას საკუთარი მოქალაქეების მიმართ ერთი, საკუთარი ქვეყნის და სამშობლოს მიმართ მეორე. საუბარია ქვეყნის ტერიტორიების დაკარგვაზე რუსეთს ჩააბარეს 20% ქვეყნის ტერიტორიების და საზღვართან დაკავშირებით რაც ხდება ამასთან დაკავშირებით გვაქვს უკვე პირველადი ინფორმაცია და ასეთი დანაშაული არც სამართლებრივი კუთხით არც პოლიტიკური კუთხით ბუნებრივია დაუშველი არ უნდა დარჩეს. თქვენ ახსენებთ საზოგადოების დიდი ნაწილიც ამის შესახებ ინფორმირებულია, თუმცა თუ მათ პოლიტიკურ ამნეზიას შევხედავთ, მათი ლიდერი ემზადება ქვეყანაში დასაბრუნებლად და ემზადება ამ ქვეყნის პრემიერ-მინისტრობისთვის. ასეთი მოცემულობა. მას ბუნებრივია ამის არავითარი შანსი არ აქვს და ბუნებრივია ამის შანსი მას სწორედ იმიტომ არ აქვს, რომ ხალხს არ აქვს ამნეზია და ხალხს ახსოვს ის თუ რა ხდებოდა 2012 წლამდე და არა მარტო 2012 წლამდე. ქართული ხალხი ძალიან კარგად ხედავს დღევანდელობასაც. როგორი სულისკვეთებით არის გამშოლული ეს გუნდი, თითოეული მათი წარმომადგენელი, აქედან გამომდინარე ბუნებრივია ქართული ხალხი ხელმძღვანელობს ამ პოლიტიკური ძალის წარსულით ერთი და ამ პოლიტიკური ძალის აწყვეტი და ამ წარსულის და აწყოს საფუძველზე ძალიან მარტივი განსასაზღვრია ის თუ როგორი შეიძლება იყოს მათი მომავალი პოლიტიკაში. აქედან გამომდინარე ბუნებრივია ქართული ხალხი მათ აღარასდროს მიანიჭებს იმ მანდატს, რომელიც მათ ჰქონდათ ჩაბარებული 2003 წლიდან მოყოლებული. მადლობა, დაგემშვიდობებით ჩვენ ვაგრძელებთ ამ თემაზე საუბარს. ირაკლი